Pacem o parlamenti se vrebo, mogi salmevit. Dres qen shevi kribet parlamenti se plenaurus klomis qasatare blat, rogur sama situalisineps sakartolos konstitucija da parlamenti se reglamenti. Dres 7 septemberia, 4 shabati, plenaurus klomis dghe. Მოგეხსენებათ, გუშინ, ისევ და ისევ მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, საშემოდგომო სესია გაიხსნა პარლამენტის ბიუროს ჩატარებით თბილისში, ასე რომ ჩვენ უკვეყოფებით საშემოდგომო სესიის ფორმატში და დღეს დაგეგმილია კანონით პლენარული სლომის ჩატარება. სანამ რეგისტრაციას ჩავატარებდეთ, მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ ხვალიდან 8 სექტემბრიდან ისე როგორც კანონი თვალისწინებს არჩევნებამდე ერთი თვის განმავლობაში პლენარული სლომები არ გამართება, თუ არ იქნა საჭიროება რაიმე გადაუდებელი, ან არ იქნა მოწვეული რიგარეშე სხდომა. რაც შეეხება დღეს დაგეგმილია სლომის ჩატარება, ამის თაობაზე კონდათ ინფორმაცია კოლეგებს, ასე რომ კანონის შესაბამისად ჩვენ შევეცდები სლომის ჩატარებას, მაგრამ ამისთვის საჭიროა პარლამენტში მინიმუმ 76 წევრის არსებობა. ამას გვაჩვენებს რეგისტრაციის მონაცემები. ასე რომ ახლა გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. მიმდინარეობს რეგისტრაცია. Რეგისტრაცია გაიარა პარლამენტის 30-მა წევრმა. დარბაზში ვხედავ მე ფრაქცია ქართული ოცნების წარმომადგენლებს, რესპუბლიკელებს, კონსერვატორებს, სხვა ფრაქციები, მათ შორის უმცირესობა, რომელიც ბოიკოტს აგრძელებს, პარლამენტში არ იმყოფებიან. კოლეგებო, ჩვენ დღეს გასახილველი ჰქონდა საკითხები, რომელიც დარიგებულია. კანონპროექტები, მათ შორის საკითხებს შორის არის თემები უზენაეს სასამართლოს წევრების დანიშვნა თანამდებობაზე, წევრები კანდიდატების, რომლებიც პრეზიდენტმა წარმოადგინა მეორე ჯერზე, ჩვენ გვესწრებიან პარლამენტში წარმოადგენილი კანდიდატები, აგრეთვე პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი, ჩვენ გვესწრება ფინანსთა მინისტრის მოადგილე, რომელიც მზად იყო გამოეტანა საკითხი სარატიფიკაციო დოკუმენტები სასესხო შეთანხმების თაობაზე. მე მინდა მათ ბოდიში მოუხადო პარლამენტის სახელით, ჩემი კოლეგების სახელით, რომ დღეს ჩვენ, როგორც ჩანს, ვერ შევძლებთ სლომის ჩატარებას. მე ბოდიში ვხდი მოსახლეობასაც, სამორჩეველს, ვინაიდან პარლამენტი ამ წუთის მდგომარეობით არის ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო, რომელიც უნდა იყოს შრომისუნარიანი და შეუძლია იმისა, რომ აკეთოს თავისი საქმე. მე მადლობას მოახსენებ ყველა კოლეგას, რომელიც აგრძანდება, მიუხედავად არანაკლებ დაძაბული გრაფიკისა, შეძლეთ მობრძანება აქ. მეორე მხრივ, არჩევნებს თავისი კორექტივები შეაქ ყველა ტიპის ცხოვრებაში, მათ შორის პარლამენტის ცხოვრებაში. თუმცა მინდა ვისურვო, რომ მომავალი პარლამენტი, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად 8 ოქტომბერს ავირჩევთ, შეძლებს იმას, რომ პირველი დღიდან ბოლო დღემდე ღირსეულად ატაროს ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რასაც ჰქვია ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მუშაობა, და ჩვენს მოქალაქეებს ოდნავათაც არ გაუჩინოთ განცდა იმისა, რომ მათ მიერ არჩეული პარლამენტის წევრები ვერ ახერხებენ ფუნქციების შესრულებას. მე ვიცი, რამოდენიმე ჩვენი კოლეგა ძალიან სამწუხარო მიზეზების გამო ვერ გვესწრება, როგორც ყოველთვის არის გარკვეული გამონაკლისები, თუმცა
დღეს ალბათ ცოტა უკეთ უნდა წამგარიყავით ერთმანეთის წინაშე, საზოგადოების წინაშე. ამასთანავე მე გადავწყვიტების სარგებლო რეგლამენტით მონიჭებული უფლებით, ეს არის მუხლი 133 პუნქტი 5, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარეს ანიჭებს უფლებამოსილებას განსაკუთრებულ შემთხვევებში არ გაყვეს იმ პროცედურებს, რაც დადგენილია ჩვენი რეგლამენტით. რეგლამენტი კი ითვალისწინებს 1 საათის მერე კიდევ ერთ რეგისტრაციას, მერე საღამოს საათებში კიდევ ერთ რეგისტრაციას და ასე შემდეგ. ვინაიდან ჩემთვის ცნობილია უტყუარი ფაქტი იმის შესახებ, რომ ჩვენ ვერ შევძლებთ 76 კოლეგა დღეს პარლამენტში ვიხილოთ, შესაძლოა რამოდენიმე ვიახლოვდება, მაგრამ ეს საქმე საშველის, ამიტომ მე ვიყენებ ამ უფლებამოსილებას და ვიღებ გადაწყვეტილებას, რომ დღეს მეტი რეგისტრაცია აღარ ჩატარდება. ეს ნიშნავს იმას, რომ დღეს პარლამენტის პლენარული სხდომა არ შედგება. ეს ნიშნავს იმას, რომ 8 ოქტომბრამდე ჩვენ მორიგსხდომებზე აღარ შევიკრიბებით. თუ საჭიროება მოითხოვა, ცხადია შევიკრიბებით და შევეცდებით მივიღოთ გადაწყვეტილებები. ყველას დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა.